2022 წლის პირველ კვარტალში დაფიქსირებული უცხოური ინვესტიციების ისტორიული მაჩვენებლის შემდეგ მიმდინარე წლის იანვარ-მარტში მოცულობა შემცირებულია. მიმდინარე წლის სამ თვეში უცხოური ინვესტიციები 13.7%-ით შემცირდა. ჯამში ინვესტიციების მოცულობამ 496 მილიონ 600 ათასი დოლარი შეადგინა. ინვესტიციების მოცულობა გაზრდილია კვარტალურად. აღსანიშნავია, რომ ამ პერიოდში უცხოური ინვესტიციების 50.5% სააქციო კაპიტალი იყო, რამაც 300 მილიონი დოლარი შეადგინა. 38% უჭირავს რეინვესტიციას, თითქმის 190 მილიონი დოლარი. გიგა, რა ვითარებაა ქვეყნების კუთხით, ანუ რომელი სახელმწიფოებიდან შემოვიდა საანგარიშო პერიოდში ყველაზე მეტი ინვესტიცია? აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის ქვეყნებიდან ტოპ 10-ში მხოლოდ ნიდერლანდებია, რომელიც პირველ ადგილს იკავებს. მისი წილი მთლიან ინვესტიციებში 58%-ია. მეორე ადგილზეა იაპონია 12.7%-ით და 63 მილიონი დოლარით. შემდეგ მოდის ამერიკის შეერთებული შტატები და მეზობელი თურქეთი. ხუთეულშია რუსეთი. აღსანიშნავია, რომ 2022 წლის პირველ კვარტალში საქართველოში რუსეთიდან შემომავალის ნაცვლად მინიმუმ 11 მილიონის გამავალი ინვესტიციები დაფიქსირდა. წელს კი ოკუპანტი რუსეთის ფედერაციიდან 28 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები განხორციელდა, რითაც ის ინვესტიციების მთლიან რეიტინგში თურქეთის შემდეგ მეხუთე ადგილზე გადავიდა. და რა არის ის სფეროები და დარგებში, სადაც ამჟამად რუსული ინვესტიცია ხორციელდება? BMG-სთვის სახსტატიდან მიღებულ ინფორმაციაში აღნიშნულია იმ სექტორებისა და კომპანიების ჩამონათვალი, სადაც რუსეთიდან ინვესტიციები განხორციელდა. ყველაზე მეტი ინვესტიცია 13 მილიონ დოლარზე მეტი საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობებში ჩაიდო. 4 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ საქმიანობებში. ინფორმაციისა და კომუნიკაციის დარგში, როგორც თქვენ ახლა გრაფიკაზე ხედავთ, 3 მილიონ 679 ათასი დოლარის რუსული ინვესტიცია მოიზიდეს, მშენებლობაში 2 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. უნებრივია, რომ გაიზარდა თურქედობაში, მივიდებთ იმას, რომ დაახლოებით 100-120 000-მდე რუსი არის დღესდღეობით საქართველოში, რომელიც ესე ვთქვათ შეიძლება უფრო დიდი ხნით დარჩა ვიდრე ტურისან მიგრანტს, დროებით მიგრანტს შეიძლება და გათვლა ქონო და აქედან გამომდინარე ბუნებრივია მაჩვენებლების და ზოგადად რუსეთიდან ნებისმიერი ეკონომიკური დამოკიდებულებისა და რა თქმა უნდა საფრთხის შემცველია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ წმინდა ეკონომიკური გადაწყვეტილებები არასდროს არ მიიღება რუსეთში. რა შეეხება ზოგადად ინვესტიციებს დარგების მიხედვით, ყველაზე მეტი 226 მილიონი დოლარის ინვესტიცია დამამუშავებელ მრეწველობაში ჩაიდო. მეორე ადგილს ვაჭრობის სექტორი იკავებს, მესამე ადგილზეა ტრანსპორტის სექტორი. დამამუშავებელ მრეწველობაში ინვესტიციების ზრდა შეგვიძლია დავუკავშიროთ რუსთავის აზოტის გაყიდვას ინდორამაზე. ზოგადად სინგაპურულ ინდორამა ჰოლდინგის ერთ-ერთმა შვილობილმა კომპანიამ განახორციელა ნიდერლანდებიდან ინვესტიცია, რაც ნიდერლანდებიდან ინვესტიციების ზრდაზე აისახა. მის გარდა ახალ ინვესტორთა შორის მოხვდა კომპანია აზია ჯგუფი, რომელიც ყაზახური ინვესტიციით დაფუძნებული კომპანია, რაც თავის მხრივ ტოპ ინვესტორთა შორის ყაზახეთის მოხვედრის ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი იყო. ინვესტორთა შორის მოხვდა ჩინეთის სახელმწიფო საინჟინრო კორპორაციის საქართველოს ფილიალიც, თუმცა ეს უკანასკნელი არა ინვესტორი, არამედ სახელმწიფოს კონტრაქტორია, რადგანაც ის მთავრობის დაკვეთით რიკოთის საუღელტეხილო გზას აშენებს. სახსტატის მიერ BMG-სთვის მოწოდებული ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ ყველაზე მეტი ინვესტიცია მაქტიკომში, თბილისი ენერჯიში, ტავ ურბან საქართველოში, კორპორაცია ფოთის საზღვაო ნავსადგურში, მინაში, ტოიოტა კავკასიაში, BJO ჯგუფში, ექსელუს ჰოლდინგში, აზია ჯგუფში ჩაიდო. მიმდინარე წლის პირველი კვარტლის ინვესტიციების შესახებ შეფასება გააკეთა დღეს ეკონომიკის სამინისტრომაც. ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ პირველ კვარტალში მოზიდული უცხოური ინვესტიციები საქართველოს მთავრობის პოლიტიკის შედეგია. საქართველო ინარჩუნებს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების განსაკუთრებით მაღალ მაჩვენებელს. 2023 წლის პირველ კვარტალში დაფიქსირდა თითქმის 9 მილიარდი აშშ დოლარის ოდენობის უცხოური პირდაპირ ინვესტიციების შემოდინება საქართველოში. 2019 წელთან შედარებით, პანდემიამდელ პერიოდთან შედარებით, ეს არის თითქმის 56%-იანი ზრდა.
აღსანიშნავია, რომ საქართველოს მთავრობა საქართველოში ინვესტიციების დაცვისა და ხელშეწყობის შესახებ კანონ პროექტზე მუშაობს, რომლითაც არსებული საინვესტიციო პოლიტიკა უნდა გადაიხედოს. ინვესტორთა უფლებების დაცვის არეალი კი უნდა გაიზარდოს. ზოგადად წლებია შესაბამისი ექსპერტები, იურისტები და ბიზნესმენები მუდმივად საუბრობენ იმაზე, რომ უცხოელი ინვესტორების შემოსასრულად ქვეყანას გამჭვირვალე სასამართლო სისტემა და კარგი პირობები სჭირდებათ. რა კანონიც არ უნდა შეიმუშავოს ხელისუფლებამ, თუ ის რეალურად არ შესრულდება, უცხოელი ინვესტორების საქართველოში შემოსვლა რთული იქნება. გუშინ გადაცემა წერტილში ბილსის იურისტმა ქეთი ქვარცხავამ ისაუბრა იმაზე, თუ რა უნდა ჩაიწეროს მთავრობის ახალ კანონპროექტში. რა გვინდა სახელმწიფოსგან ბიზნეს? ბიზნეს არ უნდა სახელმწიფოსგან, არც ფული, როგორც წესი. Არც რაღაც განსაკუთრებული მოპყრობა. ბიზნეს სახელმწიფოსგან უნდა რა? უნდა სამართალი, სწრაფი და ასე ვთქვათ, აბსოლუტურად წალგაუვალი და სამართლიანი, ცოტა ტავტოლოგია, მაგრამ მაინც. მეორე, ინფრასტრუქტურა, რაც აუცილებელია. სწორი სანებართვო სისტემა, ანუ როცა მოგმართავ და მჭირდება მაგალითად სერვიტუტი შენ გზაზე გასატარებლად, მომეციეს სერვიტუტი, როცა ხედავ, რომ ეს შენ არაფერს არ გაკნებს. და მე შეიძლება მომიმატოს და რაღაც კარგი დავდო საბოლოო ჯამში. ნახოთ, დაველოდოთ, რა კანონ შეიმუშავებს ხელისუფლება და რამდენად გახდება ახალი დოკუმენტი ახალი ინვესტორების მოზიდვის მიზეზი. ცნობისთვის, ასეთი ორი დოკუმენტი ქვეყანას უკვე აქვს, თუმცა ინვესტორები ნაკლებად ყავს.